გამარჯობა უყურებთ პირველ არს ეთერში ამოამბე 12 საათზე. Tehnicuri șeștoma tu miza nu imartuli tau da schmara informația urcel de ba polonetis teritoriaze ori raketis chavar nișe sa hebrasat ori mokala kisicot sleșeetira. Politicuri spectri eurocomisar Oliver Varhaeys gzavni lepsa da vizit sa paseps rogor ehma urebian europeli magal cinostis ganțhadebeps opoziției sa da umravle sobisarum adgenlebi. Საქართველოს თხილამურებსა და სნოუბორდში 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატის მასპინძლობისთვის ემზადება, როგორ აფასებს საერთაშორისო ფედერაცია ქვეყნის მიერ ჩატარებულ საორგანიზაციო სამუშაოებს. Polonetis teritoria ze chavardneli raketebis avaraudot ukrainul mkhares ekutnis polonetchi ori adamianis dagubis fakti rats raketebis chavardnas moqvam soplio quradgebis tsentrshia tavdapirvelad gamoitkva avaraudi rom raketebi rusetis saokupatsio zalebis mier aris nasroli rats natos tsevs sakhmtsipodze tavdasqma sheidzleba shefasebuliqo maleve gartselda informatsia rom polonetis teritoria ze avaraudot daetsa S-300 tipis raketebi am sheiaragebas ukrainis tavdatsvis zalebi rusuli ptosani raketebis chamosagdebad iqenben shegaxsnebt gushi saokupatsio zalebma ukrainis ის დასაბომბად 100-ზე მეტი რაკეტა გაუშვეს. ოფიციალური კიევის ინფორმაციით მათი უმრავლესობა უკრაინულმა ჰაერსაწინააღმდეგო სისტემებმა ჩამოაგდო. Როგორი გამოხმაურება მოყვა პოლონეთის ტერიტორიაზე რაკეტების ჩავარდას, რასაც პოლონეთის ორი მოქალაქე ემსხვერპლა. Თამთარუხაძე გადავწობს თემას მომამბის პირდაპირ ეთერში, თამთა გისმენთ. Vasil, primul rând, știi că am zălit tuli gamei. Am albat cu ala stuista, gan sa cu trebuit psoplio lidere bistuis. Ala peric idei cu gushin guien sa gamus roca. Ramdan ime pol norma media sa shuale bam tu caram pol antis teritoria ze rusuri rakete bi chavarda. Da i gupa ori adamiani. Amisham tak pol neci uși shuale bi sabcho sa gan ge bus ktoma chai nishna. Am ktoma mis das rule bishem tak pol norma caram oficialura da das turam swarpli da isrom chamavard nuri rakete bi nam dua rusulia. Tunca am drum de dazus te bi tuerawi nam bab ფინისტროლა ეს რაკეტები. პოლონეთის უშიშროების საბჭოს გადაწყვეტილებით ამ ინციდენტზე საპასუხოდ ქვეყანაში ცალკეული ქვედანაყოფების სამხედრო მზადყოფნა გაძლიერდა. განსაკუთრებით კი საჰაერო თავდაცვის მიმართულებით. ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა მოსახლეობას მოუწოდა ასეთ დროს განსაკუთრებული სიმშვიდე და თავშეკავება გამოიჩინონ. პოლონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროში კი მომხდართან დაკავშირებით არსებულ შეკითხვებზე პასუხების გასაცემად რუსეთის ელჩი დაიბარეს. ჩვენ ახლა შეგვიძლია მოვისმინოთ პოლონეთის პრემიერის და პრეზიდენტის განცხადებები, რომლებიც მთელი ღამის განმავლობაში აქტიურ კონტაქტზე იყვნენ მსოფლიო ლიდერებთან. Ჯერჯერობით არ გვაქვს კონკრეტული მტკიცებულება, ვინ ისროლა რაკეტები. მიმდინარეობს გამოძიება, ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ გამოძიება ყველაფერს დაადგენს. დიდი ალბათობით ეს იყო რუსეთში დამზადებული რაკეტა, მაგრამ ეს ყველაფერი ახლა გამოძიების საგანია. პრეზიდენტი ბაიდენი დაგვპირდა, რომ პოლონეთში გამოაგზავნის ამერიკელ ექსპერტებს, რომლებიც გამოძიებაში დაგვეხმარებიან. Მოუწოდებ ყველა პოლონელს ამ ტრაგედიის წინაშე შეინარჩუნოს სიმშვიდე. Ჩვენ თავშეკავება და სიფრთხილე უნდა გამოვიჩინოთ. Ჩვენ გადავწყვიტეთ პოლონეთის შეერაღებული ძალების შერჩეული ქვედანაყოფების სამხედრო მზადყოფნა გავაძლიეროთ. განსაკუთრებული აქცენტი საჰაერო სივრცის მონიტორინგზე გვექნება. Polonetchi raketis chavardnis shesakheb gartsvelda tu ara informatsia maleve daiqo soplio liderebis gamokhmavrebebi am temasdan dakavshirebit. Liderebi aktivul kontaktze iqvnen polonetis tavdatsvis uqebastan da kveqnis khelmtsxvanelobastan. Shegaxsenerebt rom balize didi otseuli samiti mimdinareobda samitis monatsileebi guian gamit amerikis prezidentis Joe Bidenis mitsvevit sagangebo cheiqnen. Bideni esaobra polonetis premier-ministrsats moguerebit ki kommentari gaaketa da tkva rom didi albatobit raketa rusetidan ar aris nasroli. Gashgarda me ვერსიაც რომ რუსული რაკეტები უკრაინულმა მხარემ ჩამოაგდო. ვოლოდიმირ ზელენსკი ამბობს რომ ეს იყო რუსეთის თავდასხმა კოლექტიურ უსაფრთხოებაზე ნატოზე, რომლის შესახებაც ის მსოფლიოს დიდი ხნის განმავლობაში აფრთხილებდა. Არ მინდა ამის თქმა მანამდე, ვიდრე გამოძიება არ დასრულდება, მაგრამ ტრაექტორიის მიხედვით ნაკლებ სავარაუდოა, რომ ის რუსეთის მხრიდან იყოს ნასროლი. მაგრამ ნახოთ. მოხდა ის, რის შესახებაც გაფრთხილებას ჩვენ დიდი ხანია ვაკეთებდით. რუსეთის ტერორი მხოლოდ ჩვენი სახელმწიფოს საზღვრებით არ შემოიფარგლება. რუსული რაკეტები პოლონეთსაც მოხვდა. რამდენჯერ თქვა უკრაინამ, რომ ტერორისტი სახელმწიფო მხოლოდ ჩვენი საზღვრებით არ შემოიფარგლებოდა. რაკეტები მოხვდა კოლექტიურ უსაფრთხოებას. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი ესკალაცია, საჭიროა მოქმედება.
Rachareba Rusets, განცხადება თავდაცვის სამინისტროში გაკეთდა, სადაც თქვეს, რომ ეს პროვოკაციაა და არანაირი რუსული რაკეტა პოლონეთის ტერიტორიაზე არ ჩავარდნილა. Სოფელი, სადაც რაკეტები ჩავარდა, ძალიან ახლოს მდებარეობს უკრაინის საზღვართან, ლვოვთან. Კუშინკო უკრაინაზე რუსეთის ერთ-ერთი ყველაზე მასიური სარაკეტო იერიში განხორციელდა. Მომხდართან დაკავშირებით მიმდინარეობს გამოძიება, პოლონეთი უკპირდება, რომ გამოძიების დეტალები მალე გახდება ცნობილი. Მადლობა თამთარ უხაძე, საუბრობდა მოამბის პირდაპირ ეთერში. Დიდი ოცეულის ლიდერებმა დეკლარაცია დაამტკიცეს, რომლითაც უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის აგრესიას უმკაცრე სადგმობენ. დეკლარაციაში ნათქვამია, რომ დიდი ოცეულის წევრთა უმრავლესობა მკაცრად გმობს ომს უკრაინაში. Ასევე აღნიშნულია, რომ ის იწვევს უზომოდ დიდ ადამიანურ ტანჯვას და მსოფლიო ეკონომიკაში არსებულ პრობლემებს კიდევ უფრო ამწვავებს. Როგორც სააგენტო როიტერი სამ დიპლომატზე დაყრდნობით წერს, დეკლარაცია დიდი ოცეულის ყველა წევრმა დაამტკიცა. დოკუმენტში აღნიშნულია ასევე, რომ იყო სხვა შეხედულება და განსხვავებული შეფასება არსებულ სიტუაციასთან და სანქციებთან დაკავშირებითაც. დიდი ოცეულის ლიდერები დეკლარაციაში აცხადებენ, რომ საერთაშორისო სამართალი უნდა იყოს დაცული, ხოლო ბირთვული იარაღის გამოყენების მუქარად დაუშვებელია. Ამასთან მსოფლიოს წამყვანი ეკონომიკის მქონე ქვეყნების ლიდერები მიესალმებიან შავი ზღვით მარცვლეულის ექსპორტის ინიციატივას. Ucrainașii 10 milioane de ადამიანები ელექტროენერგიის გარეშეა დარჩენილი გუშინ რუსეთის მიერ განხორციელებული სარაკეტო იერიში შედეგად უკრაინის მთავრობის განცხადებით ოკუპანტების სამიზნე ენერგეტიკული და სამოქალაქო ინფრასტრუქტურა იყო. გენერალური შტაბის ინფორმაციით რაკეტების უმეტესობა უკრაინის საჰაერო თავდაცვის სისტემამ ჩამოაგდო. Რუსეთმა ძირითადად ენერგეტიკულ ობიექტებზე მიიტანა იერიში, დარტყმები კიდევ მოსალოდნელია. 85 რაკეტა გამოუშვეს უკრაინის მიმართულებით, დაარტყეს ჩვენს ქალაქებს და ძირითადად ენერგეტიკულ ინფრასტრუქტურას. გასაგებია, რაც მტერს სურს, ის ამას ვერ მიაღწევს. Კიდევ წინ არის 20 დარტყმა. Რაკეტები მოფრინავს, ასე რომ გთხოვთ თავს გაუფრთხილდით და იყავით თავშესაფრებში. Ვიცი, რომ დარტყმების შედეგად ჩვენს ქალაქებში ენერგეტიკა გათიშულია. Ყველაფერს აღვადგენთ, ყველაფერს ავიტანთ. ბრძოლა თეთრი სახლისთვის დონალდ Trumpi 2024 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში საკუთარ კანდიდატურას ისევ წარადგენს, იმისთვის რომ ამერიკა კვლავ დიდებული გავხადო აცხადებს საკუთარ კანდიდატურას შეერთებული შტატების პრეზიდენტის თანამდებობაზე. Ასე რომ დღეიდან 2024 წლის არჩევნების დღემდე ვიბრძოლებ ისე, როგორც არავის უბრძოლია. Ჩვენ დავამარცხებთ რადიკალ მემარცხენე დემოკრატებს, რომლებიც ცდილობენ შიგნიდან დაანგრიონ ქვეყანა, თქვა დონალდ ტრამპმა. Ახშამზე უმასპინძლა დელეგაციასთან ერთად საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ევროპული სამეზობლო პოლიტიკისა და გაფართოების საკითხებში ევროკომისარ ოლივერ ვარჰეის ახშამზე ევროკომისიის დელეგაციისა და საქართველოს მთავრობის წევრებიც იმყოფებოდნენ. Ახალ გეოპოლიტიკურ პერიოდში საქართველო მკაფიოდ განგვიცხადა, რომ მხოლოდ ევროკავშირში გაწევრიანებას მიიჩნევს საკმარისად ძლიერ სამიზნედ გრძელვადიანი მშვიდობის, სტაბილურობისა და კეთილდღეობისთვის. Ამის შესახებ ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი სოციალურ ქსელ ტვიტერში წერს. ვარჰეი აქვე აღნიშნავს საქართველოში ვიმყოფები იმის სათქმელად, რომ მზად ვართ ეს გზავნილი შევუსრულოთ საქართველოს. Politicuri spectri sa cartoul și gapartoi bisa da same zoblo sa kit hepsi eurocomisri sa Oliver Varhais vizit sa pasep opoziției snațeli ați hadeps rom tormet punctiani gigmișe sa sfulebla doruvem hare unda ceaerto stumța o promete pas o huzgebloba procesi echisreba heli suplebas. Cartulii oțne bis oponente bimici neven rom magali rangi stumbrism tavari xaunelis ore desiho. Martueli gundi șe pasebit ki Varhais vizit ma da ganz hadebeb ma kinde vertel da adastura rom heli suplebas corad mukmedeps da sa cartoul sa aux șansi gahtes eurocaușiris eurobis candidati ყანა. ვიზიტის ფარგლებში ევროკომისარმა შეხვედრები ქვეყნის პირველ პირებთან და კანონმდებლებთან გამართა. საუბრის ძირითადი თემები ევროინტეგრაციის პროცესი და ქვეყნის შედეგები, ასევე შემდგომი ნაბიჯები იყო. ეს ადამიანი არის ევროკომისარი. უნგრელი ტურისტი ხო არ არიან, რაღაც უნგრელი მწემსი ჩამოსული საქართველოში კერძო ვიზიტით. ეს არის ევროკომისარი. მე მაინტერესებს, რომ ეს ადამიანი გვეუბნება, რომ თქვენი სანუკვარი ეროვნული და სახელმწიფოებრივი ოცნება და მიზანი რაც არის, რომ გახდეთ ევროპული ოჯახის წევრი, ამაში დაგეხმარებით, თქვენ თუ კონკრეტულ ნაბიჯებს გადგათ. Ამის გამო ლანძღავ და თათხავ, აი რით განსხვავდები მაგალითად ირაკლი კობახიძისგან, რომელიც ესე დაუნდობლად თათხავს ხოლმე ევროპარლამენტში. ბატონმა ვარჰეიმ ნათლად თავისი გუშინდელის შეხვედრა საპარლამენტო პოლიტიკურ ძალებთან დაიწყო იმის აღნიშნით, რომ ევროკავშირს
ძალიან დიდი სურვილი აქვს და აქვს მზაობა, ისტორიული მზაობა იმისა, რომ კარი გაუხსნას საქართველოს. ერთადერთ, მაგრამ მან თქვა, თქვენ ხართ ის, ვინც რეფორმები უნდა გაატაროს, ჩვენ თქვენს მაგივრად ამას ვერ გავაკეთებთ. თუმცა ჩვენ თქვენს გვერდით ვართ, რომ ამ პროცესში დაგეხმაროთ. და ოლივერმა ეს იყო ჩამოსული აქ, როგორც ევროკომისარი და მისი მთავარი გზავნილი იყო, რომ ის იქნება მთავარი ლობისტი საქართველოს ევროპულ გზაზე და მხარს დაუჭერს სტატუსის მინიჭებას. ჩემთვის ეს არის უმნიშვნელოვანესი და ყველაზე მთავარი გზავნილი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ შეიძლება და ჩვენ და კონკრეტულ პოლიტიკოსებს შეიძლება მასთან ჰქონდეს კონკრეტული პრეტენზიები, მაგრამ მე მას შევხვდი როგორც ევროკომისარს, რომელიც ღიად აცხადებს ქვეყნის მხარდაჭერას ევროპულ გზაზე. 12 პუნქტიანი გეგმის შესრულება მოხდეს ერთობლივად ჩართულობით ოპოზიციის და უმრავლესობის მხრიდან. მნიშვნელოვანი არის და გასაგებიც არის და ამ პროცესში თავისთავად პასუხისგებლობა ეკისრება ხელისუფლებას, უმრავლესობის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ მათ აქვთ ყველა ბერკეტი წარმართონ პროცესი კონსულტაციების და კონსენსუსის ზით. როდესაც ხელისუფალი ხარ, შენი სიტყვა არის გადამწყვეტი, შენი პოზიცია არის გადამწყვეტი, ამიტომ მათ ეკისებათ ეს პასუხისგებლობა და ჩვენ მზად ვართ ამ კონსულტაციებში და კონსენსუსში მონაწილეობა მიიღოთ. შიდა პოლარიზაცია უკვე გასაგები ხდება მათ შორის ევროკომისიისთვისაც, რომ შიდა პოლარიზაცია გამოიყენება არა ამ 12 რეკომენდაციის შესასრულებლად, არამედ გამოიყენება სწორედ იმისათვის, რომ ხელი შეეშალოს ამ 12 რეკომენდაციის შესრულებას. მან ამიტომ მოუწოდა და განსაკუთრებული აქცენტი იყო გაკეთებული, რა თქმა უნდა, ოპოზიციის მხრიდანაც, რომ საერთო ეროვნული კონსენსუსის მიღწევა შეძლო. საქართველოს პარლამენტში ეუთოდირისა და ვენეციის კომისიის წარმომადგენლობა შეხვედრებს განაგძობს. ევროპელი ექსპერტები დღეს პარტიელ ელოსა და მოქალაქეებს, ასევე პარლამენტის თავმჯდომარესა და მართველი პარტიის სხვა წევრებს შეხვდნენ. მთავარი განსახილველი საკითხები ევროკომისიის 12 რეკომენდაციის შესრულების ფარგლებში საარჩევნო რეფორმის ირგვლივ შემუშავებული ცვლილებებია. ეუთოდირისა და ვენეციის კომისიის წევრებმა გუშინ შეხვედრები საპარლამენტო ოპოზიციის სხვა წარმომადგენლებთანაც გამართეს. ელექტრონულ არჩევნებზე რა თქმა უნდა იყო საუბარი და უთხარი და ჩვენი პოზიცია, რომ ეს არის ინსულა, ჩვენი პარტია ვითხოვდით ამას და ეს იქნება არაჩვეულებრივი რამ. ერთ მნიშვნელოვან კომპონენტს მოაგვარებს, ხმის დათვლის კომპონენტს, გვახსოვს, რომ ამის 24 საათი ჭირდებოდა ხოლმე, რომ დაეთვალათ და იყო კვილთახრჭენა და ნებათაღელვა მთელი ამ ხნის მანძილზე. ახლა 15 წუთში საარჩევნო ხნის დახურვიდან შედეგები გვეცოდინება. ჩვენი მხრიდან კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვით, რომ ბარიერის საკითხი, რომელიც არის უკვე შეთანხმებული და მაგიდაზე დევს და უკავშირდება საარჩევნო პროცესს, არის აუცილებლად მოსაგვარებელი, დასაწევია ბარიერი. ვისაუბრეთ ემიგრანტებისთვის ხმის მიცემის შესაძლებლობაზე ასევე. რა თქმა უნდა, ცესკოს თავმჯდომარეზე, რომელიც აგრძელებს თავმჯდომარეობას და ამ დროს შემოთავაზებული კანდიდატებისთვის კენჭი არ გვიყრია პარლამენტში, მხოლოდ იმიტომ, რომ ქართულად ცნებას არ მოწონს თურმე კანდიდატები და არაინტერესებს პრეზიდენტის შეხედულება ამ საკითხზე. თავაზობთ ოცნებას ოფიციალური დადგენილი წესით, მათ შორის და ვესაუბრებით, ამაზე ბევრს ვსაუბრობთ, რომ ეს ცვლილებები უნდა გაფართოვდეს და დაემატოს ის საკითხები, რომლებიც ეუთოოდირის, მათ შორის და ვენეციის კომისიის ყველა დასკვნაში ფიგურირებს. იქნება ეს ადმინისტრაციის დაკომპლექტებაში ცვლილებები, იქნება ეს ხმისმიცემის პროცესში მნიშვნელოვანი გარანტიების დანერგვა, რომ ამ ქვეყანაში კანონმდებლობა სრულყოფილად პასუხობდეს იმ საერთაშორისო რეკომენდაციებს, რომელთა შესრულებამაც უნდა მიგვიყვანოს კანდიდატის სტატუსთან. დეოლიგარქიზაციის შესახებ ქართული ოცნების მიერ ინიცირებული კანონის პროექტი დღეს პლენარულ სხდომაზე მეორე მოსმენით გადის კენჭის ყრაზე. პროექტს ცვლილებებით ეყრება. კენჭი ამ ცვლილების მიხედვით კონკრეტული პირისთვის ოლიგარქის სტატუსს პარლამენტის ნაცვლად მთავრობა განსაზღვრავს. ალტერნატიული კანონის პროექტის ინიცირებას გეგმავს ნაციონალური მოძრაობა. ოპოზიციის დიდი ნაწილი ქართული ოცნების მიერ წარდგენილი პროექტის მხარდაჭერას არაპირებს და აცხადებს, რომ უკრაინული კანონი ქართულ რეალობას არ შეესაბამება. ოპოზიციის ნაწილი მართველ გუნდს ურჩევს კენჭის ყრების ჩატარებამდე დეოლიგარქიზაციის კანონის პროექტი ვენეციის კომისიას გადაუგზავნოს. მართველ გუნდში აცხადებენ, რომ ვენეციის კომისიის მოსაზრებები მნიშვნელოვანია და რეკომენდაციების არსებობის შემთხვევაში მათ ზე იმსჯელებენ. დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი სავალდებულოდ უნდა გადაეგზავნოს ვენეციის კომისიაში სამართლებრივი შეფასებისთვის და ბუნებრივია ვიზიარებთ ევროკომისარის მოსაზრებას და ჩვენ კანონპროექტშიც გათვალისწინებული არის არა სახელდება კონკრეტული პირების ვინ მოიაზრება ოლიგარქის შესახებ, არამედ ზოგადად ინსტიტუციონალურად როგორ არ დაუშვა სახელმწიფომ ქვეყანაში ოლიგარქიული მართველობის ჩამოყალიბება. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ვენეციის კომისიის შენიშვნები ჩვენ კონკრეტულ პროექტთან დაკავშირებით. იმავდროულად ოპოზიციას
Ministerstvan consultațiile s-ar martua. Eurocavșiris, Molodini, Sakartvelos, Martaris, Isro, are Constituțiul, Ciudilovani, Ulisebidan, Martva, Dasruldeba, Sahamtipo Institutului, Politicul de Economic, Procesebis. Ei sunt de aici, Sedeghi. Eurocavșiri, ar și apaseps, Sakanom de Blakti, Aristuara Miracul. Eurocavșiri și apaseps, Sedeghi, Dadgatuara, Isrom, Sakartvelos, are Constituțiul, are formalul Martulba, Agaris. Da, acti, Sakanom de Blakti, es argahdeba. Să putzuali gata să plătești mica. Viscarez ota este cu acușin zustat vătul ma varne. Mand cu anrom. Unda gata arde sigrmi seuli reforme be. Da răz chait zareba. Ca unul nepsi undam nahot is practica. Și roim ședex deps răz recomandăți pșt seria. Havidan vei cânșeți domada. Și boli radgan. Zogadat oligarhia rasuknis problema sa amaze ki ari qosaobari aramed personebze daiqo kamati shesabamisad ratkamauda ara kamas mishneloba dges amas miigeben tu ara is tavis funktsias ver sheasrulebs da ratkm darzmunebuli varo europarlamentits da zogadat chveni qola partneri chatlis ro es formaulos chesrulebuli valdebuleba iqo de oligarkisatsiis kanos chven mkhars ar uchert imitoro თვითონ უკრაინული ხარვე კანონის ხარვეზიანი და ვიტყოდი ბრიყულია, იმიტომ რომ იქ წარმოედგინეთ მთავარ პრეზიდენტთან არსებული უშრობი საბჭოს წვეთს, ვინ არის ოლიგარქი და ვინ არა. Თუ ჩვენი მიზანი არის რომ ქვეყანა ისე უკუღმართათ და გაუკუღმართებულად არ იმართებოდეს როგორც ახლა იმართება, რომ ვიღაც კაცი სადღაც არის და მართავს ყველაფერს და ეხლა ბიძინა ივანიშვილი მართავს და შეიძლება არ ვიცი შემდეგ ვიღაცა მართოს. Თუ გვინდა რომ ეს ასე არ ხდებოდეს, ამას ვერანაირი კანონი ვერ მოაგვარებს ცალკე აღებული. Amas moagoarebs is ro sasamartlo iqos tavisupali da amas moagoarebs is ro prokuratura iqos tavisupali. Is chkarobs ro miigos de oligarkizatsiis kanoni da sheknas ertgvari instrumenti samomavlot opozitsiis tsinaagde. Rat shekheba oligarkta reestris shekmnis sakitxs is iqo kanoproektis mikhedvit parlamentis gansasazgvri es iqo ert-erti argumenti ritats rogorts vitsi randomi adamani kharsats ki ucherda shesadzlo khali daeqira am kanoproektis magra rogorts chans shenishna miigo kartul moutsneban parlamentში თავრობისგან იმასთან დაკავშირებით რომ არ არის ეს ქართული ოცნების უმრავლესობის საქმე, არამედ პრემიერმა უნდა შექმნას რეესტრი თავად. Ჩვენს ზუსტად როგორც ჩვენი ევროპელი პარტნიორები ამბობენ, როგორც მოწონებულია და ის გადაგზავნილია უკრაინის ნაწილში და ველოდებით ბუნებრივია და დარწმუნებული ვართ რომ მოიწონებენ. Dro ro ar დავკარგოთ, ამიტომ კანონ პროექტი არის მომზადებული. Კანონ პროექტი გაივლის სამი ეტაპს და იქნება მიღებული. ეს არის და ის და მერე უკვე მე ვიცი რატომაც არიან ჩასაფრებულის პოზიციაში და რატო არ მოსწონთ აი ამ რადიკალებს, იმიტომ რომ მათი დაფინანსებლები სწორედ იმ კატეგორიით, იმ კრიტერიუმებით ცხადდებიან ოლიგარქებად და ეს ბუნებრივი არ უნდათ. მისი ყველა განცხადება არის სწორედ ის, რასაც მთელი ამ ხნის განმავლობაში საუბრობდით, რომ დებიძინიზაცია, როგორც ერთ-ერთმა უცხოელმა პარლამენტარმა ბრძანა, არის პოლიტიკურად ანგაჟირებული განცხადება. Ამიტომ ყოველთვის ვამბობდით, რომ უნდა იყოს კანონი, რომელიც გარკვეულ ობიექტურ კრიტერიუმებს მოიცავს და ვინც ამ ობიექტური კრიტერიუმების მოქმედების ქვეშ მოხდება, ის იქნება, ასე ვთქვათ, ამ რეესტრის წევრი. წინააღმდეგ შემთხვევაში სხვა ყველა განცხადება არის პოლიტიკურად მიკერძოებული განცხადება სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების ინტერესებიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ვენეციის კომისიის დასკვნაც მნიშვნელოვანი იქნება. Თუ რამე მათი მხრიდან, ასე ვთქვათ, სხვა რეკომენდაცია იქნება ვენეციის კომისიიდან, შესაძლებელი იქნება ამ რეკომენდაციის შემდგომში გათვალისწინებას. ამიტომ ერთი მეორეს ხელს არ უშლის. Თბილისის მომავალი წლის ბიუჯეტზე ილაპარაკა კახა კალაძემდე და ქალაქის მთავრობის ხდომაზე. მერის თქმით, ბიუჯეტის პირველადი ვერსია საკრებულოში უკვე გადაიგზავნა, ის მოიცავს მხოლოდ მუნიციპალიტეტისთვის აუცილებელ ხარჯებსა და მასში არ არის ასახული 2023 წლისთვის დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები. ასევე ბიუჯეტის პირველადი ვერსია არ მოიცავს ავტოპარკის განახლების ხარჯებსაც. Გუშინ საკრებულოში გაიგზავნა მუნიციპალიტეტის 2023 წლის ბიუჯეტის პროექტის პირველადი ვერსია. Რატო ვამბობ პირველადი ვერსია? იმიტომ რომ არ არის ასახული ფინანსთა სამინისტროსგან, ცენტრალური ხელისუფლებისაგან მისაღები დამატებითი ტრანსფერი თუ რათან ხა უნდა იყოს. შესაბამისად, ბიუჯეტის პირველადი ვერსია მოიცავს მხოლოდ მუნიციპალიტეტისთვის აუცილებელ მიმდინარე ხარჯებს და გარდამავალ ინფრასტრუქტურულ პროექტებს. Რა თქმა უნდა, ამ პირველად ვერსიაში არ არის გაწერილი სამომავლო პროექტები, რაც უნდა განხორციელდეს
Իմ պրոյեկտեպիս գանխործելեպար ու մելից դետակալակիստույս սասիսոսլոտ նիշնոլովանի։ Սուրսատի սերուն ուլիս ագենտոս տպիլիսի սակալակո սամսախուրման շեպես է լիդերիս չեմուցմեն բիսաս պարշիս շեմատգենլոբաշից խենիսադա վիրիս դեենեմի գամուավոլինա ոբիեկց կանոն դեպլոբիտ կատվալիսցինեմուլիխոնիս Սուրսաց երոնում սագենտոց միորի պրոգրամիս պարգլիպշիպ ուդմիվատ իղեպս նիմուշեպս լաբորատորորի կլևիստիս։ Սախեոբրիվ կլևիստիս աղեպում նիմուշեպշի էրտետ կոբիեկշի գամովինդած խենիս դա վերիս դենիմ։ Սագենտով գանախործիելա կարոնդեպուլի գարպալիսինելուլի կմետեպելի բիզնես օպերատորս դայովալա բազինդան ամուղեպա գամոտխովա դա ասև է ես կոնքրետուլի կեիսի Սագենտով գադասցվա սախեպցուկոս խոաստրոպտուրեմս դամատեպետի պլևիստուս։ Թղիլամուրեմի թադա սնողբորդիտ թավիսուպալի ստիլից հիալշի սակարտվոլ որիատաս ուծդասամից լիսում սոպլիո չեմպիոնատիս մասմինձելի կեղանա ամ սոպլիո չեմպիոնատիս պրոյկտիս պարգլիշում Սարգազիացիո սակիտխեպիս դա միմդինարի ինպրաստրուկտուրուլի պրոյկտեպիս շեսապասեպլատ բակուրիանշի դասկունիտի ինսպեկտիրեպազ է, Սարդաշորիսոս ատխիլամուրով պետերացիս դելիգատեպի իմգոպեբոտն պետերացիս գեներալուր Պինալուրի ինսպեկցիա ակ, բակուրիանշի ռոմելից FIS-իս մի երգան խործիել դա, ծալիանշ թամբեջ դավի իղո, ախալիմ շեն է բլոբեպի ինպրաստրուկտուրա, ուզարմազարիտ բա որասիա թասի կուբուրի մետրի ծղլիս մոցուլովա, Սամուշավոյ Սայրտաշորիսո սատքիլամուրով պետերացիս միեր, տադեպիտա չեպաստա չենց միեր գանխործիել է ուլի ինպրաստուկտուրա, դասրու դա որի խելոնուրի ռեզերուարիսմ շեն է բլոբա, ասեղի ակտի ուրատ միմդինար է ոպս կատոլիան էվիս 24 կիլոմետրիանի խազիսմ շեն է բլոբա, էկուսի Սաշեջիբրո տրասա դասրուլ է բուլիա, դե չեն խոյլա իմ է ծույտով էպտրոմ սոպլիո չեմպիոնած զգիրսեղուլատ ումասինց լեպ։ Բակորիանի ոտ սամից լեպ սոպլիո չեմպիոնած նոտերը գորս մոգեղսեն է բատ անդենի մետույա դարչերինլի, Ախիտան գավոմ դինարև Սարդաշորիսո պետերացիամ սաբովլով ինսպեկցի է չագույտար ռոգորդ որգանիսացի ու նացղշի, ասև է ինպրաստրուկտուր ու նացղշի, դադեպիտա չի է պաստաչվենի մուշավովա։ Սակարտուլոս իրիգիտ մեոտխեղ խովելցլի ուրի տանաստորով բիսկույր է ուլի գայիխսնա տոլերանտովի Սայրտաշորիսո դղեստանդակավ շիրեբիտ գամարդուլ դիսկուսիատա պանելշի մոնածել էվ դեն դիպլոմատի ուրի կորպուսի սարում ադգենլեբի աղմասրուլեբելի Սկուրեուլի Եվրոպի Սապճոս օրգանիզեմիտի մարդեպա սլոգանիտ Սակարտվոլո չոենշիա։ Դղեվանդելի գոնիզիևիս միզանիա թանաստորովիս գուրեուլիս գաղսնադա Սակարտվոլոշի թանաստորովիս շեսախեպ ծնոբիերևիս գազրդա։ Սակարտվոլոմ նիշնովովանի ձալիսխովա մի մարդա դա միախծիա պրոգրես դիսկրիմինացիիս դա թանաստորովիս ակիտխեպիս շեսախեպ կանոնդեպլոբիս գաղումջոբեսեպիս կուտխիտ։ Ամավե դրոս ռոգրս բոլոկ լավեպիա չվենեպս Սակարտվոլո սազոգադոյբաշի գայիզարդա ծնոբիերևա թանաստորովիս ակիտխեպտան դակավշիրեպիտ։ Ասևե իմիզ գա ծնոբիերևա ռոմ ումցիվեսոբեպիս արմամատգենլեպիս ուպլեպեպի ունդա իխոս դասուլի։ Սազոգադոյբա ուգրը թիտքիմես մզադարիս միղոս սխադասխոյթնի կուրջ ուղեպս արմամարդ գերնելի, ունդա գազի արոս թավույսիս հրձեշ իս ադամիանը պտաներտատ դրո էս հատքմանում դզալի եմ նշնովանամովի, մագրամ սամծուխարութ կլով
რომ ჩვენ უნდა გავხდეთ ერთიანი. თანასწორობას და არსებით თანასწორობას უზრუნველყოფს საქართველოს კონსტიტუცია, რომლის ფარგლებშიც, როგორც გენდერული თანასწორობის საბჭო, ასევე სხვა ინსტიტუციები, ყველა ადამიანს, ადამიანის მიუხედავად მისი ეთნიკური, რელიგიური, გენდერული წარმომავლობისა, იცავს და უზრუნველყოფს საზოგადოებაში თანასწორ განვითარებას. Კონკურენციისა და მომხმარებელთა უფლებების შესახებ თბილისში პირველი საერთაშორისო კონფერენცია იმართება. კონფერენციაზე კონკურენციის სამართლის, მომხმარებელთა უფლებების დაცვის მექანიზმები და მარეგულირებელი უწყებების მიერ განხორციელებული აქტივობები განიხილება, ასევე აღსრულების ირიბი მექანიზმებისა და რეგულირებულ ბაზრებზე უწყებათა შორის თანამშრომლობის კონკურენციის პოლიტიკის შესახებ პარალელური თემატური სესიები გაიმართება. კონფერენციის ორგანიზატორები კონკურენციის ეროვნული სააგენტო, სემეკი, ეროვნული ბანკი, კომუნიკაციების კომისია და დაზღვევის სახელმწიფო ზედამხედველობის სამსახური არიან. სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩვენი კოლეგები გააკეთებენ პრეზენტაციას, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გამოცდილების გაზიარების თვალსაზრისით, კონკრეტულად სემექსში და ზოგადად ენერგეტიკის სექტორში კონკურენციის განვითარების ხელშეწყობასთან დაკავშირებით წესები და რეგულაციები ახალია. ჩვენ სულ ახლახან დაგვემატა ენერგეტიკის სექტორში ბაზრის მონიტორინგის ფუნქცია, შევქმნით ახალი დეპარტამენტი, დავიწყეთ აქტიური მუშაობა ამ თვალსაზრისით. დღეს თბილისში იხსნება პირველი საერთაშორისო კონფერენცია, რომელიც ეძღვნება კონკურენციასა და მომხმარებლის უფლებებს. ღონისძიებაში მონაწილეობს 20 ქვეყნის დელეგაცია, ასევე ტოპ სპიკერები OECD-დან და გაეროდან, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კონფერენციას ყავს დაახლოებით 40-ზე მეტი სპიკერი, როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივი და 250-ზე მეტი მონაწილე. ჩვენი მიზანია 6 პანელის საშუალებით შევაფასოთ კონკურენციის ხარისხი სექტორების მიხედვით. ამხედულობის სამსახურში ჩვენ საკმაოდ გავაძლიერეთ მომხმარებელთა უფლებების დაცვა, თან დაუმატეთ ამას იმავე განყოფილებას ფინანსური განათლების ნაწილი, რომ ეს ურთიერთდამოკიდებულია. ხშირ შემთხვევაში არის, როდესაც მომხმარებელს ზუსტად არ იცის, რაზე მოაწერა ხელი, თქვა, დაზღვევის კონტრაქტში, და ეს, რა თქმა უნდა, ამას დრო ჭირდება ყველა, მარტო ჩვენ არა ვართ, ყველა ქვეყანაში, ევროპაში, აღმოსავლეთ ევროპაში, მსოფლიოში მიმდინარეობს ზოგადად ფინანსური განათლება. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიამ ქალაქ წალენჯიხის 24 საათიანი წყალმომარაგების უზრუნველყოფის მიზნით გამოაცხადა ტენდერი საპროექტო სამშენებლო სამუშაოებზე. პროექტი ითვალისწინებს ცენტრალური მაგისტრალის მშენებლობას, სათავე ნაგებობების მოწყობას, რეზერვუარებისა და შიდა ქსელების რეაბილიტაცია მშენებლობას. პროექტირების დაწყება მომავალი წლის დასაწყისში იგეგმება. ეტაპის დასრულებისთანავე უნდა დაიწყოს ქალაქის წყალმომარაგების სისტემის სამშენებლო სამუშაოებიც. Შემოვიდა და სასიხარულო ინფორმაცია გვაქვს ალენჯიხის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებისათვის. კერძოდ, პრემიერ-მინისტრის დავალებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს გაერთიანებული წარმომარგების კომპანიამ გამოაცხადა 27 მილიონიანი ლარიანი ტენდერი ქალაქ ალენჯიხის წყალმომარაგების სისტემის სრული რეაბილიტაციისათვის, რომლის დამთავრებას დაგეგმული არის 2025 წელს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ პერიოდისთვის უკვე ალენჯიხას იქნება 24 საათიანი წყალმომარაგება. ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში საქართველოსა და ყაზახეთს შორის დიპლომატიური ურთიერთობების დამყარების 29 წლის თავთან დაკავშირებით ღონისძიება გაიმართა. თეატრ ასტანა ბალეტის დასმა წარადგინა დადგმა დიდი სტეპის მემკვიდრეობა, რომელიც ქორეოგრაფების აიოგულ ტატისა და მუქარამ ავახრის სხვადასხვა ქორეოგრაფიულ მინიატურას აერთიანებს. თეატრი ასტანა ბალეტი ყაზახეთის წამყვანი თეატრი და ცენტრალური აზიის საბალეტო ხელოვნების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი წარმომადგენელია. ასტანა ბალეტი თანამედროვე ქორეოგრაფიასა და ეროვნულ მახასიათებლებს აერთიანებს. მნიშვნელოვანი ესეთი კულტურული გაცვლები, იმიტომ რომ იმ წუთში შენ გაქვს დაბეჭდილება სხვა ქვეყანაზე, წარმოდგენა იმის, აი ყველაფერზე, იცით, აი რაღაცა რა დონეზე აქვს ხელოვნება, როგორც თავისი ნაციონალური, ასევე კლასიკური. ამ შემთხვევაში მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი ორი სხვადასხვა სპექტაკლი ვნახეთ ჩვენ. მაყურებელმა ძალიან კარგად მიიღო. ეს გვაძლევს ჩვენ შესაძლებლობას, რომ ვითანამშრომლოთ. მე მიხარია, რომ ჩემ კოლეგებთან ერთად ჩვენ რაღაცა ჩავიფიქრეთ და იმედია, რომ ეს ორივე კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით შეიძლება ამის განხორციელება. მე ვფიქრობ, ახლა ჩვენ უფრო მეტად გვჭირდება ერთმანეთი, ვიდრე ადრე. ამაში მარწმუნებენ ეს თბილი მისალმებები, აპლოდისმენტები, ღიმილიანი არტისტები, სავსე დარბაზები.
ჩემი ფიქრით, ყაზახეთის და საქართველოს სულა ერთმანეთისგან სწორი და სინათლით ახსოვსია. Ძალიან სასიამოვნო, რომ ასტანის ბალეტის დასმა წარმოადგინა დადგმა დიდი სტეპის მემკვიდრეობა და შეიძლება ითქვას, რომ დღევანდელმა დღემ და ღონიძიებამ კიდევ ერთი წვლილი შეიტანა საქართველოსა და ყაზახეთს შორის კულტურული ურთიერთობების გამყარებაში. Გამოშვების სურდო თარგმას ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა პირდაპირ ეთერში მოამბე 15 საათზე დაბრუნდება დარჩით საქართველოს პირველ არხზე წინგელოდებად გადაცემა ბიზნეს პარტნიორი. ის რაც მთელს მსოფლიოს აერთიანებს.